გამარჯობა. მე გახლავართ ნიაზ მამრიკიშვილი, სარაგბო კომენტატორი. დღეს შევეცდები მარტივად აგიხსნათ თუ როგორ უნდა შეავსოთ მობილურის ბალანსი mobile bank-იდან. პირველ რიგში, გადარიცხვების მენიუდან უნდა აირჩიოთ მობილურის შევსება. შემდეგ, შესაბამის ველში შევიყვანოთ სასურველი მობილურის ნომერი ან გადმოვიტანოთ არსებული კონტაქტებიდან. ეს ნომერი შეგიძლიათ შაბლონებში დაამატოთ, რაც იმას ნიშნავს, რომ მომავალში თავიდან შეყვანა აღარ დაგჭირდება. და ბოლოს, აირჩიეთ სასურველი სერვისი ან შეიყვანეთ თანხა. აი ესე მარტივი გახლავთ ხალბატონ მოდაბატონებო საკუთარი მობილურის ბალანსის შევსება.